შიდა ქართლის გუბერნატორი გიორგი ხოჯევანიშვილი თედოწმინდის მოსახლეობას შეხვდა და მათ საჭიროებებს გაეცნო. შეხვედრაზე ადგილობრივების მხრიდან რამდენიმე საკითხი გამოიკვეთა, რაც გუბერნატორის თქმით შესაბამის სამსახურებთან თანამშრომლობით დროულად გადაიჭრება. შეხვედრა ქონდა სოფელ თედოწმინდის მოსახლეობასთან, გავეცანით მათ საჭიროებებს. Ჩვენ მუდმივ კონტაქტში უნდა ვიყოთ და ვართ სოფელთან შესაბამისად. Მოვისმინეთ მათი თხოვნები, რაც აუცილებლად განხორციელდება. Ვისაუბრეთ ასევე სამომავლო განვითარების გეგმებზე, იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელიც სოფელში უნდა განხორციელდეს და მოსახლეობასთან ერთად განვახორციელებთ აუცილებლად.